Ნიკა გვარამეა შეწყალებასთან დაკავშირებით პრეზიდენტის გადაწყვეტილება შეაფასა იუსტიციის მინისტრმაც. Მე ერთადერთი რაც ვიცი, ეს იყო პრესკონფერენცია, ეს იყო კალბატონი პრეზიდენტის პრესკონფერენცია, სადაც მას არ დაუსახელები არგუმენტაცია და მან თქვა, რომ ის არისაუბრებდა არგუმენტაციაზე. ამის შესახებ მე პირადად ნამდვილად არაფერი ვიცოდი. გავიგე ერთ-ერთი სატელევიზიო არქის მეშვეობით და შესაბამისად რაიმე სახის კონსულტაცია არ ქონია, როგორც კი მოვიდა დადგენილება, ჩვენ დავიწყეთ მისი ახსულება და სისულეში მოყვანა.